გამარჯობა, მეგობრებო, არის გამოწერებო, კაი. გამარჯობთ. კიდევ ერთი ვიდეოთი გავამდიდოთ ქართული YouTube-ი. ბატონ დავით აქ თავია გატეხილი, მე არაფერი. ნაკერებია დის თავზე. დინარეში გადახდა, ასე რომ მე კითხვებზე პასუხები არ მომიწევს, მაგრამ შეუხორს და ყველაფერი ნორმ დინარეში ჩაეჭო თავ. მოკლედ, მეგობრებო, ერთი არაღი კიდე განვიხილოთ. ეს არ არის ცესასოლი არაღი, აი პნევმატური არაღიც არა, ეს არის აეროსოფტის იარაღია, კი. და აეროსოფტის იარაღები ისურის აი ესეთ ბურთულებს. ნახეთ. სიგნით ყრია. თეთრი ბურთულა, მე გადმოვაგდებ, ამას გაჩვენებ. ესეთ იარაღები დიდი ხანია, რაც ანუ დიდი ხანი არ არის, რაც გამოჩნდა ესეთ იარაღები, იმიტომ რომ ტექნოლოგიურად ცესასოლი იარაღზე რთული რაღაცაა რა. ამაში უდევს აკუმულატორი. შიგნით არის რაღაცა პატარა ძრავა, რომელიც აერსაც ნეხავს და ჰაერის მეშვეუთ ისმის. ანუ თვითონ აირის ბალონი და რაღაცა ჩატვირთული შიგნით არაფერი არ არის. ასე რომ ამის გაკეთება ჩვეულებრივ წარმოედგინეთ ძველი თოფები რო აიყოთ რა. იყო რაღაცა მილი შიგზემოდან ყრიდნენ დენს, მე ტყვიას ადებდნენ და მე რაღაცა საწვებოდა ისონი. ანუ ეს არის შეიძლება ითქვას ტექნიკის ბოლოის, რა ქვია, გამოფწინება რა. თან ეს რეჟიმი. ფული მოწყობილობა, ეს ჩემით დავშალე და რაღაცა რა, ერთხელ ესეთი რაღაცა დავშალე და იმდენი. ასე რომ ეს არის თანამედროვე იარაღი და სტანდარტებში აქვს ახლა საზოგადოებრივ. საზოგადოებრივ როგორ ნორმალურ ქვეყნებში ყველა ესეთი იარაღი წინა აქვს სტაფილოსფერი. იმიტომ რომ ვიზუალურად აი ეს არაფერი. შეხედეთ ნამდვილი იარაღს აგავს ძალიან. ამიტომ ძრება ეგ ყოჩელი ძრება. ხო, ნუ ძრება ახლა შეიძლება გადაღებო რაღაცა, მაგრამ თვითონ სტანდარტულად მაღაზიებში ყველა სათამაშოან აი ესეთ იარაღებს აქვს ესეთი რამე, რომ ქუჩაში რო გეჭიროს რაღაცა, ეს იმის მანიშნებელია, თან ესეთი ყვირალა ფერი აქვს, რომ იარაღი ნამდვილი არ არის, ამას მიხვდები რა. დანარჩენი მოდი ახლა თვითონ ამ იმაზე ვილაპარაკოთ. ხო, იმე ბევრ ამეში იყენები. არის გასართობად სავარჯიშოდ. იმ ნამდვილებზე არა, მაგრამ შეიძლება რომ სპეციალური რაღაცა ჯგუფები წავარჯიშო თვითონ შენობაში შესვლა და ასე შემდეგ. საქართველოში ტრაგიკული უბედურობა მოხდა, ის იყო, რა ქვია, ოპერატორი იღებდა სპეცდანიშნულების რაზმის ვარჯის და შემთხვევით კაცი მოკლეს რა, ანუ რომ შემოვარდა პირდაპირ ესროლა და ესეთი რამე რომ ქონოდა არ მოხდებოდა ეგეთ რამე. ეს არის რასაკვირველი ხა, თუ ვიღაცა ვარჯიშობს ნამდვილი არაღი და ვარჯიშობს, მაგრამ სანამ იქამდე მიხვალ ნამდვილი არაღი ხელში აიღო, ჯობია რომ ესეთი რაღაც იყოს. აი ბავშვისთვისაც კაია, აი ნახეთ. წონა არა აქ იმდენი რამდენიც უნდა ქონდეს, მაგრამ არის რა. ანუ შენთვის მოსახერხებელია. კი. უყურე. R15-ის ბაზაზეა დამზადებული თვითონ. პლასმასი არის კაი. აი ესეთი რაღაცა ღის 1500 ლარამდე. ნუ 1480 აი ეგრე რა. იაფიანი არ არის, ანუ ცესასოლი არ არის, შეგიძლიათ იყიდოთ მცირე კალიბრიანი, ან კიდე რამე ძველი. M4 და 7000. ხო, ძველი ის რა ქვია. ვინც ეს დაამზადა, მიუქცევია ყველაფრისთვის ყურადღება, აი ესეც კი. რეზინია. რეზინი აქვს, საერთოდ არ აჭირდება ამას რეზინი, ნამდვილი არაღებს არ აქვს ზოგს. აქ პიკატინის თამასა გაუკეთებია ზემოდან. ეს ასაწევი სამიზნეები ისეთ დონეზეა, რომ ეს შეგიძლიათ მოხსნა და ცესასოლი არას დაუყენოთ, იმაზეც იმუშავებს. აი ეს დიოპტრული სამიზნე აქ და ესეც კი არ გათვალისწინებული, როგორ დიოპტრულ სამიზნეს დიდი რგოლი და შეგიძლიათ არა ეს პატარა რგოლი. ეს წინ და უკან მოძრაობს. ესეც შეგიძლიათ მოხსნათ, მოწიოთ, მიწიოთ, საერთოდ მოხსნათ. დააყენოთ ოპტიკა ან ასე შემდეგ. ქვემოდანაც ხელის მოსაკიდი გაუკეთებიათ, ლაზერების გასაკეთებია, ანუ 1000 რამე შეიძლება გაუკეთოთ. ხო. ეხანდელი არაღები ვითარი გაკეთებული, მთავარი პლატფორმა არის. ეხლა კიდე რა მინდა უყურეთ. აი აქ.
ღვედების დასამაგრებელი აქვს ორივე მხარეს. რატოღა წინ არ აქვს ღვედის დასამაგრებელი არანაირი? ეს მოძრაობს? უკან ხო. კონდახი. ტელესკოპური აქვს, მაგრამ ქარხნულად ამის ელემენტი უნდა იდოს შიგ. ა თვითონ ქარხნულად ორი გადაკეთებული უკან არის ჩადებული ელემენტი, უფრო ძლიერი. რომ მეტი სროლა გააკეთოს რა და იმაშრება, რა ქვია, ეს აღარ მოძრაობს რა, თორე ისე ხუთ მდგომარეობიანი ისა აქვს, რა ქვია, ეს ტარი რა. შეგიძლიათ მიწიოთ, მოწიოთ ეხლა. ბატონ დავიცა, აი დაიჭირე. შენთვის ცოტა მოუხერხებია, ჯობია რომ წინ იყოს, ხო ეგრეა? რა რა ისე რა, კარგია შენთვის ეგრე? აი ჩემთვის კაია ესეთი. ცოტა კიდე რომ დაგრძელებული იყო, უფრო კაი იქნებოდა. თვითონი არა, შეხედეთ. შეული ავტომატურად ისო დაწერია. არა, ეს სეივი, ეს არის მსველზე აყვანა. სიმილარი, ანუ სათითაო და ავტომატური. ეს ტყუილა გაკეთებული. ეს ღილაკი ფუნქციონალურია, ანუ მჭისო გაუკეთეთ, ამითი გამოიღებთ. ეს ტყუილა გაკეთებული. აი ეს ყურეთ. არ გამოდის, მაგრამ აი ძალიან მაგარი არაღებს რო აქვს რა, ეს რაღაცა დენიელ დეფენსის ესენი როა, გამოპრანჭები არაღის, აი ეგეთი რაღაცა რო გადახსნათ. სინამდვილეში არაფერს ფუნქცია არ აქვს, მაგრამ აი მას ხსნის. აქედა რაღაცის წნევის გამოსვლის რეგულირება შეიძლება. ზუსტად ვერ დავადგინე რა არის. დანარჩენი ხლა აი აქედან. იშლება და რაღაცა არა აქვს, რაღაცა მრავალკუთხედი უყენია, ანუ თუ ესეთი რაღაცა გაქვთ არ დაშალოთ, იმიტომ რომ ვეღარ წააწყობთ რა, თუ ეხა ძალიან რაღაც ხელმარჯვე და რაღაც ეგეთი ტიპები არ ახართ რა. კომი სპეციალისტი არ ახართ, არ აწყობთ, თუ არ დაშალოთ. იმიტომ რომ მე მქონდა შემთხვევა რატომღაც დავშალეთ და მე ვეღარ წავაწყე რა, შიგიმდე რაღაც ჯადოები გადიოდა, მართულები რაღაცები, იმიტომ ვიძახი რა, თანამედროვე ტექნოლოგიების შვილია ესეთი რაღაცა. დროთა განმავლობაში ამაზე უფრო მაგრები გამოვა ალბათ, მაგრამ თვითონ ესეც უკვე ესეთი რაღაცაა რა. პლასმასია მაგარი გაკეთებული, აი შეხედეთ, აი კიდევ ერთხელ, აი ნახეთ. როგორც ამერიკული რა ქვია? არა, ნამდვილი არ ახსა გავს რა, აი. აი ცი როგორ? ვერანერათვია. აი ამერიკული იმაში რო, შან კვებებში რო დებს კოვზი. ეგეთი პლასმასია, ოღონდ უფრო კარგი. ო, კი. მოდი აი ესეთი რაღაცა გავაკეთე, აი. 3 ზნეი. 3 კილა დავდე. ხოდა აი 1 კილას ვისრულო. ბატონო დავით, გამოდი აქეთ. შევღები რა, რომ ეხლა ავიცი, რომელი ფირმა და რაღაცა მე არ ეწყინო შემქილას რატო ესულო. ასე რომ რაღაც ენერგეტიკული სასმელი კი იყო, ენერგეტიკული სასმელები არ მიყვარს, იმიტომ რომ გონია რომ შხამია. მეტვალი და შხამი. ო, მithumetes ბავშვებისათვის რა და ავიცი. ჭიდი არის ყოჩაღი, ჭიძე ვილაპარაკოთ, ესე ცალკე ტექნოლოგიური ჯადოა უყურეთ. შოულებრივში იარაღებში რა მასი ზამბარა უყურეთ, ამას აი ეგეთი რაღაც აქვს სატრიალებელი. ამას ატრიალებს, შიგ ჰაერი იწნეხება და აი რაში ბურთიდებს ქვემოდან აწვება რა, რომ მიბჯენ მდგომარეობაში იყოს. ეხლა მე ამას გავტენი. იარაღი გატენი. აი ეგეთი რაღაცა რა. შეგიძლიათ დააკეთოს ცველზე, ცველზე დავაყერე და არის ის. ავტომატურზე არ დავაყენებ, ერთ ჯერაც როლაზე დავაყენებ, აი ესე. ავტომატურიც არ მე ავტომატურიც ვსადოთ, ხო? ხო, იარაღი ჩვენმა გამომწერმა გვათხოვა. აგერ გონიოში ტირია რაღაცა და ტირი აქვს და ამითი არ წავ ქილის. ხო რა, ხო და აი რომ მივედით რაღაცა აპარატურა სულთან დამაკ, იარაღი ხა ხوار წამოიღებდი ამ ხელა გზაზე და ამიტომ ხო ვეკაცმა გვათხოვა. თუ ვინმეს აქვს რამე იარაღი მოგვაწოდეთ, მადრუბელი დაგჩებით. მოდი ბატონო დავით, ვესროლთ ამ ქილას. რამდენი მეტრი იქნება? ეს ამაზე დააყენებ? ეს ამაზე დააყენებ თუ? აი ეგრე დავაყენე. აი. მოდი აბა ვესროლო და მე ვესროლ თუ შენ? არის თუ გავარტ. საკმაოდ ძლიერად ისვნის. აი ამას არ მოველოდი რა. დახვდა.
ამას ორი წუია მოხდა. გახრიდა. ესეც გახრიდა, აი ახ მოხდა. და ესეც გახრიდა. ნო. აი ახ არ იქიდან მოხდა. დედა უტირა. აი ამას ნამდვილად არ მოვიროტირა, რომ ეს ვესროლე დაახლოებით ერთი 7 მეტრიდან რა, ჰა? 7 მეტრიდან ეს თუნუქის ქილა. აი, კაი, ბატონო დავს, მოდი ახლა. შეძლებ რო გაარტა. კი. იცი დიოპტრული სამიზი როგორ ისონო? იცი? როგორ აბა? ჩეულებრი. ოქროს პასუხია რა. ვიცი, ესრი ჩეულებრი. ჩაუმუხლე ჯობია, გამიგე? მოარტა, მოარტა. ესაც. ეს მოარტა. კიდე. აჰა. ბას. აი დაგლიჯეს. გამი მივიდეთ ნახოთ ახლა. ანუ არი ფიქროთ რომ რაღაც ეს ყვილია. აი ყვიემა რა გაუკეთეს რა. იმ პატარა ბურთულამა ესე გაგა. ფილები დაგლიჯა. ხო რა აი. ნაღდი ვერ წარმომედგინა რომ ის რა ქვია. გახურდა. კიდე რა უნდა გქოვოთ რა. თუ ესეთი რამე გააკეთეს, ნაგავი არ დაყაროთ, აი ეს დისპლეზე ვარ გამოსული. გული გაგისკდება, ყველაფერი ყრია რა. ეს ახლა მოსახლეობის ბრალი არ არის. თვითონ ნაგავი ხალხის ზღვაში ყრის, მე ზღვა ამ ნაგავს უკან გვიბრნებს, იმიტომ რომ რომ მოიწამლები და არ წევ ადამიანი და გუსაირეო, აი ეგრე ირევს, ესა ჩვენ ნაგავს ჩვენ რო გვიბრნებს და აი მომედურობაში ვარ ჩაცვენილი. მოგლენ მეგობრებო. აი ეს იყო აი მიარაღის განხილვა, არის ჩინური. აი ესეთი აბრივიატურა. აი ესეთი თუ დაინტერესდებით რა ფირმა იყო. ამნაირ იარაღებს ცნობილი ბრენდებიც უშვებენ რა. არის კიდე სპეციალიზირებული და ამაზე გაცილები ძლიერებიც არის რა. უფრო ძლიერად რომელიც ისმის. საერთოდ ამის მაგივრად შეგიძლიათ ეხლა ეს რახან ტირში ხმარობენ. ტირი როგორ აი წარმოიდგინეთ, ხილები ალაგია და მიხვალთ რაღაც ფულს გადაერთით ესურთ ახლო მანძილიდან და თვითონ მე პატრონის კიდე ამის ზალა აქ უფრო დაბლა დაწეული რომ ძლიერი თვითონ ტყვი არ იყოს იმაზე ძლიერ რაც საჭირო, იმიტომ ეხლა 15-ში და 13-ში რაღაცას ისური სულაც არ არის საჭირო ის დაგლიჯოს. მაგრამ აი წარმოიდგინეთ რომ აი ამ იარაღმა ხილები გახვრეტა. რამაც მე ძალიან ისე სერიოზულად გამოვხსნა რა. აი ამითი გამოგემშვიდობებით. ესეთ იარაღებს თუ ჩამივარდა ხელში, აუცილებლად ჩავიწერ, იმიტომ რომ მართლა საინტერესო რაღაცებია, საინტერესო კონსტრუქციებია და არც ისე ძვირი არ აღიზმეთ, უნდა მეთქვა, მაგრამ თავის კლასისთვის ნორმალური ფასია რა. აი ამითი გამოგემშვიდობებით მეგობრებო, კარგად ზანდებოდ. შემდეგ ვიდეოდან.